kocka. Det är annars. Aj, nere jag fick gadda över. Nere gadda hit direkt. Hoppa. Radza mi bi jer je. Mame. Abu, ragazzi, ci sono. Ana ma. Ah, quello mi fa che si fissino te fiera di tu. Reaginuda, la zecha ahí por tu causa. Mira lo mismo, se asmina, por favor, estamos uri. Celizadis. Celizadis Andros, Ismis. Septembris Bolo, Octombris Juaris Colonde, Ismis Guilin. Საინტერესოა, არ მიმოსასმენია. Და მე მგონი რომ ეს ძალიან ბევრი უნდა დავთვალოთ. ისეთი ადგილები გვაქვს ინტერსერზე ძალიან მაგარი. ამაგრებულები ვართ ჩვენი პოზიციაზე ვიდეო, ყველაფერი იქნება 5-იანზე. არ მოიწინოთ, თავარია არ შეცვლით. ერმის ყურალობა ნიშნავს იმას, რომ ემირო მამალი ხარი რო გვავის, ამ დროს აქვს შეგვარების პერიოდი. Мамри Ирем Едахис дедрс და გვარდებიან ამ ერმის რავინის პირამიდა. და ერთ ირემზე დაახლოებით ხარ ირემზე რა თქმა უნდა 5-7 იმ დედრი ირემი ითვლება და ვართ ახლა ერმის ფლაზე ამ პირალობაზე. დაახლოებით 1-2 წუთი უყურებდი. გადაღების საშუალება არ მქონდა, იმიტომ რომ ფანერიანი ნოკიით ვიყავი. სამუშაო ახალი დაწყებული მქონდა მუშაობა. მიყურა ესე და წავიდა რა. ახლა შეყვავს მონაცემები ირმის ხმა დაახლოებით ბრელიხეობის მარჯვენა მხრიდან ზემოთ დაახლოებით თი სავარაუდო მანძილი 800 მეტრი და შეყვავს სმარტში ადგილმდებარეობის შეძენა შენახვა ადგილმდებარეობა არა აქვს რომ შევინახოთ რა ანუ რომ მიუთითოთ რომ აი ბნელი ხეობა იყო მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ ბნელი ხეობიან იყო იმართულება ბნელი ხეობაა აქედანაც დაიბრალებს ქვედან აი ქვევიდან ყველა ვარიანტში იმ ხელაზე ვარ გამოწეულები რომ დაიბრალებს ჯერ ადრიას, მაო 12-ის მერე ხუბდება, 12. რაღაც პირველი საათის. ნაწლებში, აი, ამ დროისთვის დაგახურებული და გაგიჟებული ხმები. ნახოთ რა. აი, შეიძლება იქნება ვიცი. ერთი ჩვენ ლომებს დავძახოთ, შევია. რაციით? აბამით. ნელი ხეობის ლომებო. ხაზზე ხართ?
ორაც ცივათ ან წურიათ. სად არიან ახლა იგი? რამდენი არიან? მე მიხეობის სათავეში. ეგრეთ წოდებული წყარო. ჩვენიდან დაახლოებით 5-6 კილომეტრი იქნება, აბა.